Coronavirus sistema ისევ აქტუალური გახადა პროპაგანდა ვაქცინების წინააღმდეგ კამათი არ წყდება ამ თემის ირგვლივ ამ საკითხის ირგვლივ და სწორედ ამიტომ ამ სტუდიაში დღეს ისხდებიან ადამიანები რომლებიც ფიქრობენ რომ აცრები შაშიშია ჯანმრთელობისთვის და პირიქით ადამიანები რომლებიც დაგარწმუნებენ რომ ცივილიზებული მსოფლიო და სამყარო ეპიდემიებისგან და ზოგადად აცრებმა გადაარჩინა განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო ლელა ურუშაძე, რომელიც ლუგარის ლაბორატორიას წარმოადგენს. ეს ის ლუგარის ლაბორატორია, რომელიც რუსული ნეგატიური პროპაგანდის სამიზნე იყო წლების განმავლობაში დაბომბეს ფაქტიურად და არასწორი მითები შექმნეს რეალურად ძალიან მაგარ ინსტიტუტზე. ასევე ჩვენი სტუმრები არიან ჯაბა ზარქუა, არჩილ მარშანია, იაკო მორგოშია, მარია მოძელაშვილი და ეკამ ჭედრიშვილი სტუმრების სტუდიაში. მოგბრძანდით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე დაგიცავთ თქვენ ესე იგი დაბრძანდით. ჩემი რომ მაინც რამე არაფერი არ მგონია რომ რამე სერიოზული მიფადოს, მაგრამ მაინც. უგნოსი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ თქვენგან დავიწყო, ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ მე ყოველთვის მინდოდა რომ რაღაცნაირად ლუგარის ლაბორატორიიდან სტუმარი მყოლოდეს სტუდიაში და მე გამახსნა თქვენი სტატუსი. ხო. ძალიან ემოციური სტატუსი, სადაც ადამიანებს რეალურად უხსნით, რას აკეთებს ლუგარის ლაბორატორია იმისთვის, რომ კარგად ვიყოთ, ჯანმრთელები ვიყოთ და საერთოდ გადავრჩეთ, არა თუ დავზიანდეთ. ორი სიტყვით რომ რაღაცა მე მესმის რომ ხა სტატუს აქვს რა რატო უნდა გავისმოთ, მაგრამ რაღაცა მაგ პათოსით მინდა რომ ჩვენს მაყურებლებს აუხსნათ რას აკეთებს ლუგარის ლაბორატორია და რას ემსახურებით. ეხლა პრინციპში ადვილია ამ პათოსით საუბარი, იმიტომ რომ კორონავირუსია აქტიური აქტუალური თემა და კორონავირუსის დიაგნოსტიკა სწორედ ჩვენთან ხდება. გუშინ შემოვიდა დიაგნოსტიკუმები, ჩვენთან ხდება ტესტირება გრიპის ლაბორატორიაში და ნუ რატოა ძვირფასი ეს ლუგარის ლაბორატორია? ჯერ ერთი რეფერალური ცენტრია რეგიონში. არის ძვირფასი კიდე იმიტომ რომ გვყავს ძალიან კარგი პარტნიორები, ამერიკელები, ევროპელები და გვაქვს მართლა იდეალურად აღჭურვილი ლაბორატორია. რა შეგვიძლია ჩვენ მაგალითად რაც არ შეუძლიათ სხვებს ამ ლუგარის ლაბორატორიის დახმარება? ზოგადად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, რომელსაც ეკუთვნის ლუგარის ლაბორატორია, მუშაობს განსაკუთრებით საშიშ პათოგენებზე. განსაკუთრებით საშიშ პათოგენებს, რომელსაც ეხლა კორონავირუსიც მიეკუთვნება, შეუძლია გამოიწვიოს ეპიდემიები, ხო? აი სწორედ ამას აკეთებს ლუგარის ლაბორატორია. ჩვენი თანამშრომლები არ მხოლოდ ლაბორატორიაში მუშაობენ, არიან ზოოენტომოლოგები, ეპიდემიოლოგები, რომლებიც აკონტროლებენ ამ დაავადებას მთელი საქართველოს მასშტაბით, დაუსახლებელ პუნქტებში, აკონტროლებენ წერებში, ტკიპებში, მხნელებში, ლუგარის ლაბორატორიაში, სადღაც საფხულში მაგალითად ვიპოვეთ შავი ჭირი მხნელებში, რომელიც 1970 წლის შემდეგ არ ყოფილა საქართველოში დაფიქსირებული. ანუ ჩვენ არამხოლოდ ინდივიდუალურ შემთხვევებს ვნახულობთ, ვეძებთ ამას მთელი საქართველოს მასშტაბით. ნახმარწყლებში პოლიომიელიტს ვეძებთ, ნიადაგში შავ ჭირს, ტკიპებში ამ ყველაფრისგან უფრო გასაგები რო იყოს. შეხოთეშეს ამ ბოლო დროს რუსები შეგეშვნენ. რაღაც ადრე უფრო აქტიურად გიტევდნენ. მე მგონი შეიძლება რომ ვარდა მედია სხვა რაღაცები დაკავდა, მაგრამ ალაგ-ალაგ მაინც გვიტევენ. კარგია რომ ეს კორონავირუსი ჩვენი გამოგონილი არ არის, ჩვენ ლაბორატორიაში ცოტა ჩინელები მოგვეხმარენ. გადაინაწილეს თავდასხმებით, არა ხო? მე მესმის. კარგი რა არის კიდე ჩვენთან და იდეალური. ჩვენ ვართ დაცული. როდესაც მუშაობთ ისეთ პირობებში, რომ ბიოუსაფრთხობის კაბინეტში, მაგალითად სადაც მე ვმუშაობ, მე ვიცავ ჩე მიკრობს, რომ მე არ და ანუ აი თქვათ მე მაქვს რინოვირუსი და სურდო მაქვს, ხო? და ამ დროს მე კორონავირუსიან ნიმუშს ვიკვლევ. მეც არ უნდა დავაავადო, არ დავაავადო. ანუ შეცდომით არ გამოვიკვლიო ის და ჩემი რინოვირუსი არ ვიპოვო ამ ნიმუშში, ხო? ასევე თავარი ის არის, რომ ისეთი ბარიერი არის შექმნილი ამ ბიოუსაფრთხობის კაბინაში, რომ მე არასოდეს არ დამემართება. თავარი ჩემმა მაყურებელმა იცოდეს, რომ თქვენ ხა მუშაობთ იმაზე, რომ ვირუსებისგან და ეპიდემიებისგან დაიცვათ მოსახლეობა და ჩემი მაყურებლები. ნუ თემა დანარჩენი დეტალები ისეთი რთულია, რომ მე არ მგონია, რომ მარტივად გასაგები იყოს. პირველ რიგში მე თქვენგან დავიწყო, იმიტომ რომ მე იმ მისტერიის ფონზე დღეს უკვე ყველანი მოგესალმ, დღეს უკვე ყველანი რაღაცა თამაზე ხუმრობთ და რაღაცა ისე საუბრობთ, იმიტომ რომ უფრო მეტი ინფორმაცია. მაგრამ მაშინ, როდესაც ისტერიკა იყო სრული ამ კორონავირუსზე, თქვენ ორნი ძალიან პოზიტიურ კონტექსტში განიხილავდით, რომ ხალხნო რა გჭირთ, დამშვიდდით. ხო, ასე იყო. საპანიკო არაფერი არ არის, მოდი დავიწყოთ ამით და მოდი ნიღბითაც დავიწყოთ. ხო, მოიხსა. შეიძლება მოიხსა. ფაინა, გაიხარ, მე მითხრას რომ კორონავირუსი დავიტანჯე.
ხალხს არ გადადო რამე, მე არ ვარ თორემ კორონავირუსს თქმა და არ მაქვს, მაგრამ გაცებული ვარ და შესაბამისად, ანუ ეს ყველა მეკეთა? ყველა გიკეთია, თო იდეაში არც ერთ ძირითად რეკომენდაციაში ნიღაბი არ შედის, ნიღაბი არ არის მაღალი დაცვის გარანტი და თუ შედის ისიც დამატებით თუ გნებავთ გაიკეთეთ, რა თქმა უნდა, არ გაიკეთებზე არ არის საუბარი და მოდი ისიც აღვნიშნოთ, რომ ნიღაბი არც შუქნიშანი არ არის, ასე ვთქვათ, და უკუ მაგაკეთება არაფერს არ შეიძლება. ნიღაბს ერთი ის აქვს, თეთრი ნიღაბი, თეთრი ფერი უნდა გაიგოთ. ხო, არა, არა, მაგას ვამბობ, რომ ავად ხარ თუ ჯანმრთელად ხარ, არა, ჩვენ რომ წავიკითხეთ, გითხეს რომ ფერი სხვა უნდა იყოს, რომ იცოდეს. ბევრ ამას იკითხოთ, სამწუხაროდ გარშემო მასალას არ გითხულობთ, ხო და ხო, ხო, მესმის. თავი ერთი იმიდან ამოვიდეთ, რომ ზოგადად უკუ მაგეთება არაფერს არ შეიძლება და. კი, და ბევრი ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია და სწორი დამოკიდებულება. რა შეიძლება პანიკას და არა მარტო ჩვენ ეს მსოფლიოში არის გავრცელებული და კორონავირუსთან დაკავშირებული თემასთან ეს ატეხილი პანიკა გაცილებლით უფრო არაპროპორციულია, ვიდრე თვითონ კორონავირუსის პრობლემა. თუმცა რა ვამბობთ, რომ ეს პანიკის საფუძველი არ გვაქვს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ საერთოდ არაფერი არ ხდება. სტადია ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ საფრანგეთში დაფიქსირდა. ხო, არაფერი ისეთი საშიში განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში და საპანიკო არაფერი არ ხდება, უნდა მივყვეთ უბრალოდ მე მგონია რომ ხალხს რეკომენდაციები და ყველაფერი კარგად იქნება. მე გეთახმებით, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ მე მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანისგან გავიგე, რომ არ ამაგ დაცულობის განცდა. აი, არ მგონია რომ ხელისუფლება რამეს მიზამს, არ მგონია რომ დამეხმარება. უფრო ეს მოვისმინე ადამიანებისგან, ვიდრე ის რომ მართლა ეხა კორონა კარებს შემოგვინგრევს და რაღაცა ყველას დაგვემართება. ძირითადი პრობლემა რაც არის ახალი სიახლე. შესაძაც ითქვა რომ ამ შტამთან ადრე კაცობრიობას არ ქონია შეხება, უფრო სწორად ადამიანის ინიციატივა არის დაკავშირებული, აი სიახლე აშინებს, თორე მაინც და მაინც ახლა მაგალითი რომ მოიყვანთ, ხა პანიკის შექმნა რა თქმა უნდა არ მინდა, თუ ნერვიულობა გვინდა და ამ რიცხვებს უყურებთ, ბოლო 4 თვეში ამერიკის შეერთებულ შტატებში მხოლოდ გრიპის ვირუსით 22000 ადამიანი მოკვდა და რა ვიცი, თუ ნერვიულობა გვინდა, ვინერვიულოთ ამაზე მაინც და მაინც, ხო და რეალურად, ანუ ცოტა არაპროპორციულად ვაფასებთ. მესმის, მიდგომა გვაქვს, თუმცა ფიქრობ თუ რომ ესეც არის გასთა იმისა, რომ აი როგორ გონია ჯობა რამ შექმნა ეს პანიკა საქართველოში? მოდი ასე ვთქვათ, პანიკას შეიძლება ჩემი აზრით მთავარი გამოხმაურების მიზეზიც, რაც დავწერე და გამოვაქვეყნე პუბლიკაციის სახით, იყო არა ის არას რეალური საფრთხის გაბიაბრუების მცდელობა, იმიტომ რომ კორონავირუსი არის საფრთხე, არ ჩვენზე ბევრაჭკვიანი ადამიანები მუშაობენ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრში, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში და რახან მიანიჭეს მათ ამას, დაუთმეს ამ ხელა ყურადღება და იხარჯება ამ ხელა ინტელექტუალური და ფინანსური რესურსი ამის კვლევაზეებისთვის, ეხა ეს არ არის ტყუილად არ ხდება ეს ყველაფერი. რატო არის საფრთხე? საფრთხე რო არის კორონავირუსი, ამას აქვს რამდენი, როგორ ისაზღვრება საერთოდ ახალი დაავადება ვირუსული არის თუ არა საფრთხე. პირველი, არის თუ არა ეს დაავადება ადვილად გადადებადი და აღმოჩნდა რომ კორონავირუსი არის მარტივად კონტაგიოზური და ადვილად გადადებადი და გავრცელებადი დაავადება. მეორე, აქვს თუ არა მედიცინას დღეს არსებული შესაძლებლობა ამ დაავადებასთან ბრძოლის? არა, არც ვაქცინა და არც მედიკამენტი ჯერჯერობით. და მესამე, არის თუ არა კავშირში სერიოზულ სასიცოცხლო გართულებებთან? არის თურმე, როგორც აღმოჩნდა შესაბამისად ატყდა განგაშენება და უნდა იყოს აუცილებლად საფრთხილო არის სწორედ ამ მიზეზების გამო და ამიტომაც მუშაობს განვითარებული სამყარო მის საწინააღმდეგოდ. თუმცა პანიკის საფუძველი ასეთ სიტყვას შეთანხმება ჩემს ცნობიერებაში არ არსებობს. ანუ სულ რომ ტანკები შემოვიდნენ თბილისის ქუჩებში, ხო, სიკვდილის წინაშე რომ დავდგეთ, პანიკის საფუძველი ეგეც არ არის, იმიტომ პანიკა ყველა ვარიანტში საფრთხე საქმეს აფუჭებს. ნებისმიერ მითუმეტეს ძიმე შემთხვევებში პანიკა კიდევ უფრო აფუჭებს საქმეს და მითუმეტეს ისეთ სიტუაციებში, როდესაც გვაქვს სუსტი ინსტიტუციები, მოდი ასე ვთქვათ, ქართული ჯანდაცვა არ არის სოფლიოს საუკეთესო ჯანდაცვა, ძალიან რბილად რო ვთქვა ეხა. შესაბამისად, როდესაც სისტემა სუსტია, ზედმეტი პანიკა კიდევ უფრო ასუსტებს სისტემას და იზრდება რისკი, რომ მეტი შეცდომები დაუშვა სისტემამ და ისევ ჩვენ დავზარალდეთ მე ადამიანს. მესმის. მოდი მე მითხრა ცოტა სხვა თემაზე გადავიდეთ ეხა, იმიტომ რომ ამ თემამ ისევ აქტუალური გახადა აცრების თემა. და ამ ქვეყანაში არსებობენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ აცრა უფრო საფრთხეს შემცველია ჯანმრთელობისთვის, ვიდრე მაგალითად არ აცრა და მე ორივე მხარე მყავს ახლა სტუდიაში და მინდა რომ რაღაცა დიალოგის რეჟიმში გადავიდეთ. გოგოებო, მოდი მე თქვენ გითხოთ ახლა ასპარეს, მაპატიეთ, გალოდინეთ. თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობთ, რომ რომლებიც არცრით ოჯახის წევრებს. არცერც მე მაპატიეთ, არ ვიცი რამდენი შვილი ყავთ, რამდენი წლის არიან და ამიტომ იქნებ მოდი თქვენ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, რამდენი შვილი ყავთ, რამდენი წლის არიან და რა არის იმის მიზეზი, რომ არცრით ბავშვებს. კარგით, ანუ მე მყავს ორი შვილი. უფროსი არის 21 წლის და აი სწორედ მაქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, დავპანიკდი და იმიტომ აღარც რა, ანუ იყო შემთხვევა, რასაც უწევდა გეგმიური აცრა და გავიგე ამბავი, როცა ახლობლის ბავშვს, რომელიც აცრეს, ერთ-ერთი გეგმიური აცრა უწევდა, არ მახსოვს წითელაზე თუ რა. ხო, ნუ რომელი ხო?
ბავშვი წელს ქონოთ მოწყდა, ანუ დამბლა დაეცა ბავშვს. ანუ არგუმენტები არ ქონდა და დამამტკიცებელი საბუთებრად ქონდა, რომ ეს ნამდვილად აი ამ აცრის შედეგად მოხდა. ხოსმია და მეკითხარ საუბრობ ფაქტები რომ ეს გამოდგა. არა, მაგრამ აი ამ აცრის შემდეგ მალე დაემთხვა დროში. დიახ, მესმის. Ну, ეს ბავშვი აღარ გამჭამწველებულა, ასე თქვათ, ასე დარჩა. და ეს ერთი შემთხვევა აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ უარიგე თქვათ. ზუსტად ჩვენც გვიწევდა მაგ დროს. მესმის. და უარი თქვით ასებზე. სხვა შემთხვევა ამის გარდა თუ გაქვთ? კი, ზუსტად აი ამის გაგრძელება იყო, რომ მივედი ექიმთან და ვუთხარი ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ ეგონდა, ხა ალბათ ძალიან ბევრი რამე არის შეცვლილი და მე არ ვიცი. მაგრამ მეორე შულსაც აღარცრი. აი ამ ყველაფრის გამო და მე თქვენ მოგცემთ შემდეგ უკვე ამ თემაზე საუბრის საშუალებას ბუნებრივია. ა თქვენ როგორ გონიათ, არაც რამ პრობლემები არ მოიტანა? არა. ჯანმრთელობით პრობლემა. არანაირად. თქვენი ისტორიაც მაინტერესებს. გამოგესალმებით. მოგესალმებით პირველ რიგში. ა ჩემი ისტორია ესეთია, რომ ანუ მე ბებია მყავდა ექიმი, ნუ ის ცოტა მშიშარა ექიმი იყო, მაგრამ ანუ ექიმი იყო. და არ გვწრიდა შვილიშვილებს, იმიტომ რომ ესე იძახდა ხოლმე და დღესაც მახსოვს სულ, რომ აი ჩვენ ექიმებიც არ ვწრით ჩვენ შვილებსო და შვილიშვილებსო და ამიტომ არ ამცრა და ერთად ერთხელ იყო რაღაც, ანუ არ მახსოვს ზუსტად რააც რა იყო ეს, გავიკეთე ესაც რა და ნუ გავხდი ალერგიული და ნუ ამის მერე განსაკუთრებით აკრძალა ეს აცრები, რომ აი რატომ ამის მერე ნუ სუპრასტინის იყო მაშინ ძალიან აქტუალური წამალი ესეთი მახსოვს და სუპრასტინის ქვეშ თუ არ აცრიძნენ ბავშვებს მოკლედ ნუ იმაზე იყო ესეთი და ნუ ეს ახლა რა თქმა უნდა განვითარდა, ნუ მე ჩაულებრათ ჩემში. არ ხართ არაფერზე აცრილი? მე არ ვარ აცრილი არაფერზე, ნუ ძმა მყავს უფროსი, არც ის არ არის აცრილი არაფერზე და საკმაოდ ჯანმრთელები ვართ. ხო, მესმის. აა ჩემი შვილის შემთხვევას ვიტყვი, ანუ 12 წლის არის ჩემი შვილი და ერთხელ ნუ სამშობიაროში ავცერით, ჩაულებრათ რაც ეკუთვნის, ის აცრები გაუკეთე და შემდეგ უკვე იგივე შემიძლია თქვა ზუსტად ჩემს მეგობარსაც, იგივე შემთხვევა ეს პოლიომელიტი იწვევს თუ არ ვწდები ამ გართულებას. გეიმბარე არის რაღაცა ვირუსი, გეიმბარე სინდრომი არის კი და ეს ხდება რაღაც მილიონში ერთხელ. მილიონში ერთხელ ხდება, მაგრამ ეს არის დადასტურებული და უნდა ყოფილიყო დადასტურებული. მე ვმუშაობ პოლიომიელიტის ლაბორატორიაში და არ შემოსულა ჩვენთან ესეთი ანალიზი. დიახ, აი ეგ არის, აი ეგ იწვევს ეჭვს, რომ რატომ ხდება, რომ არასდროს არაფერი არ აი როგორ თქვა, ირკვევა ხო საბოლოო ჯამში გავარკვევა, მაგრამ ეს არის ვარაუდი, ეს არ არის და არის ახლა ეს ბავშვი არის მადრიდში და სამწუხაროდ საქართველოში არისო საერთოდ ამ პოლიკლინიკიდან გამოტანებული ის, რომ ამ ბავშვს დაემართა გართულება გეიმბარეს ვირუსი და მეორედ აღარ აცრათ. ეს ნუ დადასტურებული საერთოდ არისო. და დააბრალეს იმას, რომ უბრალოდ შეხვდა ბავშვს ეს ვირუსი თავისით. და ეხლა აიცრა იქ გეგმიური აცრა უწევდა 13 წლის ასაკში, აიცრა და ნუ ეხლა უკვე ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ბავშვი არა და პირველი აცრის შემდეგ მე რეაბილიტაცია რაღაცა იქ ტალახის აბაზანები რაღაცა ნუ ყველაფერი ჩაუტარეს და ნელ-ნელა უკვე ბავშვი იყო გამოჯანმრთელებული, მაგრამ სამწუხაროდ ის რომ დედა მარიცოდა მარტო მე ვეუბნებოდი, მე მგონი რომ ეს არის სავარაუდოდ აცრის ბრალი თქო, იმიტომ რომ გადაამოწმე დღეები როდის აცერი და ბავშვს როდის დაემართა ეს ყველაფერი. ნუ თქვენი ისტორიაც და მე უკვე რაღაცნაირი პროპაგანდა რო არ გამოგვივიდეს ამ ანტი რაღაცა აცრების სხვანაირად შეიძლება, მაგრამ აყურებელმა უფრო კარგად რომ გაიგოს, მაინც მინდა რომ შემდეგ სტუმრებთან გადავიდე. გისმენთ? აა მე მყავს 9 თვის ბავშვი. აა და ეს გადაწყვეტილება მივიღე იქიდან გამომდინარე, რომ ჩემ მეუღლე კატეგორიული წინააღმდეგი იყო აცრის. რამეზე დაყრდნობით? მას ის წლები არის ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრობს და ჩვენი მიმართულება არის უფრო ეკოლოგიისკენ და უკან ბუნებისკენ. თუმცა რა კავშირშია ეს ორი ერთმანეთთან? პირდაპირ კავშირში არის. შეიძლება ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრ და აიცრა კიდეც მაგას. იმუნიტეტი უმეტესად აცრით იმუნიტეტი არ ვითარდება. ეს არის უბრალოდ ის შხამი, რომელიც ორგანიზმში შეყავთ და შემდეგ ორგანიზმი ბრძოლის უნარიანობის ხარჯზე, ხელოვნური ბრძოლის უნარიანობის ხარჯზე ხდება გარკვეული სახით რაღაც იმუნიტეტი ყალიბდება. ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ ჯანსაღი ცხოვრების წესს და რას გულისხმობს ეს, რომ ბავშვი დაბადებიდან არის
ხლად ვაცმევთ თუნდაც. დაბადებიდან არაგვიცრია, არანაირი აცრა არ გაუკეთებია მას. ანუ თქვენ აუწყობთ ბავშვი თვითონ ებრძოლოს და ბავშვი თვითონ ჯანმრთელი ორგანიზმი აქვს, რომელსაც ანუ ადამიანს ზოგადად ყველაფერი აქვს, ყველანაირი უჯრედი აქვს, ცოცხალი და იმაზე მეტი შესაძლებლობა აქვს ვიდრე ჩვენ დღეს. კარგი, მე მაქვს ერთი შეკითხვა, აი მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ კორონავირუსი პირობითად, რადგან ეხა ეს აქტუალურია და ჩვენს ორგანიზმს არ აქვს რაღაცა შემგუებლობა ამ დაავადებასთან. არ იცნობს ადამიანის ორგანიზმი, ხო, რაღაც თეორიკ ვირუსებს, ხო? და რაღაცა მიმღებლობაც არ აქვს და შესაბამისად ფატალური შედეგი შეიძლება დასრულდეს, თუ მაგალითად არ დაგეხმარა მედიცინა. შესაბამისი არც რა არ აქვს გაკეთებული, ხო, არსებს ასეთი ვირუსი და ორგანიზმი, რაც უნდა ჯანსაღად იყოს, ჯანსაღი ცხოვრების წესი, უბრალოდ არ აქვს უნარი ებრძოლოს გარკვეულ ვირუსებს. აი ამ დროს რას ფიქრობთ, რომ ამ დროს რითი მოხდება დაცვა? ადამიანს, როდესაც აქვს ძლიერი იმუნიტეტი, მას გარკვეული ვირუსები ძალიან მარტივად გადააქვს. და შენ რომ მქონდეს ძლიერი იმუნიტეტი, მხოლოდ ის რომ ადამიანი თქვა ბავშვი მე არავც რა, ეს არ არის საკმარისი. ჩვენ თვითონ ბავშვ მაგალითს იმ კუთხით ვაძლევთ, რომ ჩვენ თვითონ ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრობთ. ანუ კვების კუთხით, რომ მეტი ხილი, მეტი ბოსტნეული მიიღოს ადამიანმა, ივარჯიშოს, სუფთა ჰაერზე იაროს, ის რომ ბავშვი მაგალითად ზამთარში მინიმუმ 2 საათი უნდა იყოს ჰაერზე და ზაფხულში 5 საათი. ხო, ელემენტალური რაღაცები რაც არის ძალიან მარტივი რაღაცები, რაც ძალიან მარტივი რამ არის, ხო ხვდები? კი, ანუ რომელსაც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი არაკეთებს. და მეტი ინფორმაცია უნდა იყოს იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი ზოგადად ბუნებაში თვითონ არის შეადგენილი და ის ჩვენ გარკვეული ხელოვნური გზით გვინდა რომ იმუნიტეტი გავიძლიეროთ, ეს ჩემი აზრით უბრალოდ ეწინააღმდეგება ბუნების კანონებსაც და მე ვფიქრობ, რომ თანამედროვე ადამიანი უფრო და უფრო მიდის იმ გზისკენ, რომ უკან ბუნებისკენ დაბრუნდეს. მოდი ჩვენ აქვს ხედავთ, ვაგრძელებთ საუბარს და გისმენთ. ხო, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ რაღაც ისე არ მიიღოთ პიროვნულად თქვენთან არანაირი პრობლემა არ აქვს, პირიქით გიდასტურეთ დიდ პატივისცემა და მეცაც გეტყვით, მე დარწმუნებული ვარ, რასაც ამბობთ ამის გჯერათ თქვენ უბრალოდ, ეს ყველაფერი დაფუძნებულია, როგორც მოისმინეთ ალბათ, სუბიექტურ გამოცდილებაზე, არაკომპეტენტურობაზე და არაკომპეტენტურობა შეურაცხყოფა არ არის თქვენ დარგში, მე ვარ. მე ვარ თქვენ დარგში არაკომპეტენტური, თქვენ ჩვენ დარგში და ასე შემდეგ, კი ბატონო, ხო და არის ინტუიციური წმენაზე. სუბიექტური დამოკიდებულებით, არაკომპეტენტურობით და სუბიექტური, ესა რა ქვია, ინტუიციური წმენით, ობიექტურ რეალობაზე, მითუმეტეს მეცნიერებაზე, მედიცინაზე ვერ ვისაუბრეთ. ახლა იმდენი, თქვათ, იმდენი უზუსტობა იყო ახლა ისტორიებში თავადვეც, რომ აი მე მგონია, უბრალოდ მგონიაზე არის ეს ყველაფერი დაფუძნებული, ეს ყველაფერი ახლა რომ განვიხილოთ, როგორ მუშაობს მედიცინა, რა იყო ისტორიულად, როგორ თავარი საკითხები რო ხო, სათითაოდ ვერ გამოვყვებით, წითელ პარასკევამდე ვერ გავშენდებით მერე და მოკლედ რა ხდება, ხო, პირველ რიგში რომ ვიღაცამ რაღაცა მოგვიყვა და ამის გამო მივიღებთ ჩვენ გადაწყვეტილებას. ეს არის ემოციაზე დაფუძნებული. როდესაც ემოცია, აი დაახლოებით იგივე ვარიანტია, რომ მშიერ ადამიანს პატრიოტიზმს ვერ მოთხო. თქვენ რაღაცა შეგეშინდათ, თქვენ ეს ინტუიციური წმენა გაგიმყარდათ, რაც არ უნდა ფაქტები წარმოგიდგინოთ, ასე ვთქვათ, ეს ძალიან რთული იქნება ამ იმის შესვლა. შემდეგ სუბიექტურ გამოცდილებაზე მივიდეთ, რომ აი მე ჯანმრთელი ვარ, მეფო ჯანმრთელი გავყოფოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ დაახლოებით იგივე განაცხადია მე, რო თქვა ხო ცხონებული ბაბუა ჩემი, დაახლოებით 65 წელიწადზე ეწეოდა სიგარეტს და ფილტვის კიბო არ ქონია. ისე დაიყვა რომ ფილტვის კიბო არ ქონდა და ახლა რო ავდგე და აი ამის მიხედვით მე ვამტკიცო რომ სიგარეტი ფილტვის კიბოს არ იწვევს, ხო, ეს ფაქტია, ხო. ბუნებაში დაბრუნებას რაც შეეხება, თქვათ, ცხოვრების ჯანსაღი წესი არის უალტერნატივო. თუმცა ცხოვრების ჯანსაღი წესი არ ნიშნავს უკან ბუნებაში დაბრუნებას და უკან ძველ მედიცინასთან დაბრუნებას. იმიტომ რომ თქვენ რო წარმოიდგინოთ, ან რო იცოდეთ, მაგალითად, ძალიან შორსაც რო აწევდეთ 1940-იან წლებში, საშუალო ხანგრძლივობა ადამიანის ხანგრძლივობა იყო დაახლოებით 59 წელი. ეს 59 წელი იმიტომ იყო, რომ ვაქცინები არ იყო, მედიცინა არ იყო განვითარებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბრობთ მეცნიერებაზე, მედიცინაზე, თუნდაც ვაქცინებზე, თან სიტყვებს შხამს ხმარობთ. ეს შხამი არ არის. ვაქცინა არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და ყველაზე ეფექტური პრეპარატი, რაც კი ოდესმე კაცობრიობას მოუგონია. თქვენ იცით სტატისტიკა, მაგალითად, წითელ და წითურა ყბაყურას ვაქცინა სანამ გვექნებოდა, ყოველწლიურად სოფლიოში 2,600,000 ადამიანი კვდებოდა და მათ შორის უმეტესობა იყო ბავშვები. ამით ეს დამთავრდა, დამარცხდა, ასე ვთქვათ, წითელას ეპიდემიები და პანდემიები სოფლიოში. ასევე ბუნებრივი იმუნიტეტი ცხადია, კარგია, მაგრამ როდესაც საუბრობთ იმუნიტეტზე, ჩვენ წარმოგვიდგენია თითქოს ეს
იმუნიტეტი არის რაღაც ერთი ორგანო, რომელიც უნდა ვავარჯიშოთ როგორც ფიზიკური ვარჯიში, მაგრამ ეს ასე არ არის. იმუნიტეტი არსებობს უამრავი. იმუნიტეტი ცენტრალური ნერვული სისტემის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე კომპლექსური სისტემა არის ორგანიზმში. ის შედგება უჯრედებისგან, პროტეინებისგან, ორგანოებისგან, ორგანოთა სისტემებისგან და ასე შემდეგ. არსებობს სპეციფიკური თანდაყოლილი პასიური, აქტიური და ასე შემდეგ. ძალიან რთული თემაა, ასე ვთქვათ, ეს იმუნიტეტი ერთ სიტყვა ძალიან დიდ ინფორმაციას მოიცავს, ასე ვთქვათ, თავისთავად, ხო? და ამ იმუნიტეტის განვითარება, სპეციფიკური იმუნიტეტის განვითარებას, ადრე ვაქცინამდე როგორ იყო, ხო? მივიღებდით ინფექციას, გავხდებოდით ავად, თუ არ მოუკვდებოდით, გვექნებოდა იმუნიტეტი. მაგრამ ეს თუ არ მოუკვდებოდით, იყო ძალიან ბევრი. იმიტომ რომ მილიონობით ადამიანი კვდებოდა ამ ინფექციების. დღეს, რომელიც არის დაცული, ასე ვთქვათ, თითქმის აღმოფხვრილი ვაქცინების საშუალებით. ასევე ბუნებრივად გადატანილი ინფექცია ყოველთვის აპრიორი კარგს არ ნიშნავს. თქვენ თუ გაიგიათ ესეთი ქვემწოვე ის რა ქვია პანენცეფალიტი, რომელიც მასკელოზებელი პანენცეფალიტი, რომელიც ვითარდება ციტელას ბუნებრივად გადატანის შემთხვევაში. და ის შეიძლება განვითარდეს 5, 6, 7, აი ბუნებრივად როდესაც გადავიტანთ, 1-დან 10000 შანსი გვაქვს, რომ დაგვემართოს მასკელოზებელი პანენცეფალიტი, რომელიც მკურნალობა არ არსებობს და 100%-იანი სიკვდილობით გამოირჩევა. ასევე ციტელას ბუნებრივად გადატანა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც კარგია. იმდენად ძლიერი ვირუსია ეს, რაღაც ბატონები, ესეთი რაღაცა ტერმინი არ არსებობს მედიცინაში, ხო? იმდენად ძლიერი და იმდენად რთული გადასატანი ვირუსია, სხვა ცალკეული იმუნიტეტიც თუ აქვს განვითარებული სხვა დაავადებებზე, ის იმუნიტეტიც კი შეიძლება წაშალოს. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს საუბარი იმაზე, რა ქვია, ობიექტურ რეალობაზე სუბიექტური დამოკიდებულებით და არაკომპეტენტურობით, სუბიექტური დამოკიდებულებით და ინტუიციური წმენით ადამიანების უმრავლესობას არა საბედნიერო, თუმცა ძალიან დიდ ჯგუფს გონია ისეთი აბსურდული რაღაცების ჭეშმარიტება, როგორც არის მაგალითად ბრტყელი დედამიწის თეორია, როგორც არის მაგალითად ის, რომ სიგარეტი კიბოს არ იწვევს, ან ის, რომ თითქოს ვაქცინები არ მუშაობს, მაგრამ სუბიექტური დამოკიდებულება ობიექტურ რეალობას არ სulis. ობიექტური რეალობა კი არის რა, დედამიწა მრგვალია, სიგარეტი კლავს და ვაქცინა მუშაობს. ჯაბა, დამატებ რამეს? დამატებით პრინციპში ბევრს აფერს დავამატებ, იმიტომ რომ არჩილმა ძალიან ისე ამომწურავად ახსნა და თან მე ვარ გასტროენტეროლოგი, კლინიცისტი და ხა ვაქცინებთან რა დონის შემთხვევაში შეიძლება გითხრათ. ერთადერთი, როდესაც ანუ დისკუსია არ იქნება, ანუ მარტივად შეგვიძლია შევთანხმდეთ ამაზე რა, იმიტომ რომ დისკუსია ვერ იქნება, იმიტომ რომ როცა ვსაუბრობ, ჯერ უნდა გავარკვიოთ რა პოზიციები დავესაუბრებთ ერთმანეთს, ხო? როცა ვსაუბრობთ რწმენის კატეგორიებით და სამეცნიერო კატეგორიებით, შეუძლებელია ამ ორის რაღაცა დაპირისპირება და რამენაირად სეირის ყურება, რა გამორიცხული იქნება ეს ამბავი. სალსახად პატივცემული მეგობრების მოსაზრებები ეფუძნება რწმენის კატეგორიებს, რასთანაც ხელებს წევთ, ეხლა ძალით იარაღის მუქარის ქვეშ არავინ არავის ვაქცინებს საბედნიეროდ დედამიწაზე არ ურჩევს. და ჩვენი საქმე არის, რომელიც შეიძლება ადამიანს გაუზიაროს. ჩვენი საქმე არის რეკომენდაცია, ჩემი კონკრეტულად პირად საქმე არის, რომ საბედნიეროდ ცევირუსის ელიმინაციის პროექტის ფარგლებში, როცა მოდის ცევირუსიანი პაციენტი, გვაქვს საშუალება და დაავადებათა კონტროლ ცენტრი გვაძლევს ვაქცინებს ბევირუსის საწინააღმდეგო და ვისაჭირდება, ვიცავთ, ვიძლის ამ სასიცოცხლოსაში მეორე დაავადებისგან და ნეტად ცეზეც არსებობდეს ვაქცინა, რა კარგი იქნებოდა და მეორე ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ გვაქვს საშუალება, რომ ყოველ როცა სეზონია და როცა საჭიროება ამსი, ჩვენი პაციენტები, რომლებიც შედიან მაღალი რისკის ჯგუფში, იმიტომ რომ აქვთ ღვიძლი სერიოზული პათოლოგიები, ავცრათ გრიპის ვირუსის საწინააღმდეგო. ავცრათ, რა თქმა უნდა, ეს ძალადობრივად და იმიტომ ძალიან არ არის გაუბარა. ხავაზობთ და როცა უხსნით სწორედ და როცა გვაქვს მდობა პაციენტთან, რა თქმა უნდა, გვენდობიან და იცრებიან და ბევრი მათგანი გადარჩება ისეთ გართულებებს, რომლებიც შეიძლება საცოცხლოდ იყოს მათი ჯანმრთელობის გამარჯვება. მე აუცილებლად შეიძლება ანალიზები, რა თქმა უნდა, საჭიროა, ხო, აცრამდე ანალიზების და კარგად გამოკვლევა ბავშვის. კი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ სისხლიანზეც ციან ხოლმე და რაღაც. ხო, არის რაღაც მთელი რაღაც ტიპის ვირუსი გვაქვს, მაგრამ არ წემ. დროს რუტინული რამე ანალიზის გაკეთება არ არის საჭირო, თუკი ბავშვსთან მოზდას რამე არ აწუხებს. ხო, ეგ არის. ერთი რამე და დიახ, შეიძლება რომ დავამატო, იმიტომ რომ ძალიან მეჩქარება უნდა. კი ბატონო. უბრალოდ მე აქ არავისთან დასაპირისპირებ არავისთან არის ეს ისე თავიდან მაგითო ეს არის დიალოგი არის ფაქტები ხო დაფიქსირებული უბრალოდ ფაქტი არის რომ ხდება თქვა იწოვს არცრა გარკვეულ
უკუჩმანებსაც. Და ეს საფრთხე დგას, ხო, ანუ ნებისმიერი ბავშვის აცრის შემთხვევაში. Მე ჩემი შვილი არ დამიყენები ამ საფრთხის ქვეშ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მე ვეწინააღმდეგები აცრას. Მე უბრალოდ სხვა გზა მაქვს არჩეული ამ ცხოვრებაში და ანუ ეს არის უბრალოდ ეკოლოგიურად სუფთა გზა, რომელიც ჩემი აზრით ეს არის სწორი და როგორც თქვენ თვით, ანუ ეს არ ყველაფერი ერთ წმენაზე დამოკიდებული. ადამიანს რაც რწამს, ის უხდება და ჩემი რწმენა ანუ ამ კუთხით არის განვითარებული და რომ ეხა ჩემო მაყურებლებმა აცრ არ გაიკეთონ და აა ოდბოდიში ერთ სავაზუსტრებ ჩემი მოსწრები რწმენაზე დამოკიდებული არ იყო რა ფაქტებზეა დამოკიდებული დღეს ასეთი ფაქტებია და ამას ვენ დოქტორი რწმენაზე ანუ მედიცინის კი არა არიან დაზარალებულები და ფულობთ ნახულობთ რა თქმა უნდა რწმენა არ არის მაქს აფთვის ქვეშ მოდი ერთ წმენა დავაგავიპოვოთ და მითუნებული გოქცეთ აფსაფხულს რა მაგალითად ამსაფხულს ხო რა თქმა უნდა უბრალოდ იძულებული ვიყავი თორ ხო ბეთახილი უნდა არჩევანის საშუალება არაფრით იცავს ამ მაგრამ ნუ ეს იყო გამოუვალი მდგომარეობა ხო მეტად ძახმა უკვინა ხო თქვენ შეგიძლიათ სტუდია დატოვოთ იმიტომ რომ როგორც ვთქვი ბავშვი გელოდება კარგი საიდან წამოვიდა ესეთი დამოკიდებულება და სტიგმის შექმნა აცრებზე შეგიძლიათ მითხრათ აა მე იქამდე ის მინდოდა მე გამეხარდა თქვენ თვითონაც რო აღნიშნეთ რომ ცოლფი რომელიც არის 100%-იანი სიკვდილი თქვენც კი მზადხართ იმისთვის რომ არც რა დამესაწინააღმდეგოთ და ნახავთ ძახს რა მოუვიდეთ თორე შეიძლება ხო მაგრამ 100%-იანი სიკვდილის საწინააღმდეგოთ შექმნილია ვაქცინა და ძალიან კარგი რომ ამის საწინააღმდეგოთ მაინც აცრის და კიდე ერთი რაღაც ის რისიც ყოველას გვეშინია კიბო საშილოსნოს ყელის კიბო საშილოსნოს ყელის კიბო საწინააღმდეგოდაც არის პაპილომის ვაქცინა პაპილომის ვაქცინა შვილების გაგზავნას თუ აპირებთ საზღვარგარეთ სასწავლებლად აუცილებლად მოთხოვენ ვაქცინაციას და ძალიან კარგი რომ თქვენ შვილებს არ კითხეს და ისე აცრეს სამშობიაროში მართლა და მაგრამ თქვენ ძალიან სწორი თემა მე ამაზე მინდოდა საუბარი ძალიან სწორი თემა დააყენეთ დღის ეს რიგში მეტად რომ თუ ბავშვები უცხოეთში წავლენ სასწავლებლად უნივერსიტეტი პირდაპირ გიწერს იმაცრებს რომელზეც ჩვენ უნდა იყოს აცრილი და თუ არ არის უნდა აცრა იმიტომ რომ რიყო რამდენიმე აცრა რომელიც ამ ქვეყანაში არ კეთდებოდა ის აცრები უბრალოდ და მოგვიწია იმაცრის გაკეთება იმიტომ რომ პრობლემა შეექმნებოდა ანუ ეს საკითხი დღის წესრიგში დადგება იმ შემთხვევაში თუ ბავშვები ქვეყანაში წავიდა რაღაცები არა რითიც თქვენ შვილს დააბრკოლებთ თქვენ გადაარჩით რა ვიცი უნდა ფოგონა იქნება ფეხმძიმობა მოუწევს ციტურა რო დაემართოს ამ დროს ნაყოფი სიმახინჯეს რაც იწევს აი ეს ისეთი რაღაცები არა რასაც ვერ გაეკცევი ხო, თუმცა მაინც მაინტერესებს, როგორ გონიათ, აი, საიდან იწყება ამ სტიგმის შექმნა და რაღაცა მონსტრის შექმნა აცრებზე? რა, ვისი რა ინტერესია? ისტორიას მოგიყვებით ახლა, უბრალოდ აი ძალიან კარგი რაღაც ახსენეთ აცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაციასთან ერთად და ძალიან სწორად მიიღეთ გადაწყვეტილება. ნებისმიერი გადაწყვეტილების დროს უნდა შევაფასოთ რისკი და სარგებელი. თქვენ ერთხელ ისქონდათ 100%-იანი სასიკვდილო დაავადების ალბათობა, მეორე მხარეს კი ვაქცინაცია რა თქმა უნდა სწორად მიიღეთ გადაწყვეტილება. ხა საფრთხებზე როდესაც იყო საუბარი, რომ ვაქცინას აქვს რაღაც გვერდითი მოვლენები, რა თქმა უნდა, ვაქცინა არ არის 100%-იანი ეფექტური და 100%-იანი უფრთხოთ. იმიტომ კი არა რომ ვაქცინა, იმიტომ რომ 100%-იანი არაფერი არ არსებობს უბრალოდ. მედიცინაში ხო? ეხლა რა შეასაქმე? ვაქცინის გვერდითი მოვლენები რო განვიხილოთ, ვაქცინასაც ყველაზე რთული გართულება, რომელიც არის დადასტურებული, შეიძლება განვითარდეს ანაფილაქსიური რეაქცია. ანაფილაქსიური რეაქციის განვითარების რისკი არის ერთიდან, ანუ მწვავე ალერგიული რეაქცია. აა, კარგი, რაზეც თქვენ საუბრობდით? მწვავე ალერგიული რეაქცია, ალერგიულად გახდომა ერთი არის ვაქცინასთან კავშირში არა, მაგრამ მწვავე ალერგიული რეაქცია შეიძლება დაგემართოს ნებისმიერ რაღაცას. მაგრამ ეხლა რა შეასაქმე? ვაქცინას ასოცირებული მწვავე ალერგიული რეაქციების ალბათობა არის 1-დან 1000 ვაქცინას მილიონ დოზაზე ერთი შემთხვევა. მაგალითად არსებობს კვლევები ერთ-ერთი კვლევის თანახმად 6.700.000 დოზაზე განვითარდა 5 მწვავე ალერგიული რეაქცია, არცერთი არ იყო სასიკვდილო. ეხლა მოდი შევადაროთ სხვა რაღაცებს. პენიცილინი ხო? დაი გაგვიეთ ხო ანტიბიოტიკი რა ფილტვების ანთებით რო არ მოკვდეთ ადამიანები ვიკეთებთ ხოლმე ანტიბიოტიკს ხო 1-დან 10000-მდეა იმის შანსი რომ ანაფილაქსიური რეაქცია განვითარდეს იქ გვაქვს საუბარი 1-დან 1000000 შემთხვევაზე ჩვეულებრივი წითელა რო აღვიღოთ ვირუსული მწვავე ვირუსული დაავადება სიკვდილობა არის 1000 დაავადებული ბავშვიდან 1 კვდება ეხლა ერთ მხარეს გვაქვს 1000-დან 1 სიკვდილის შემთხვევა მეორე მხარეს გვაქვს 1000000-დან 1 არასასიკვდილო მწვავე ალერგიული რეაქცია მე მგონი მარტივი არის ამის თქვათ არჩევნების გაკეთება თუ კი არის საფრთხების და რისკების შეფასებაზე ანუ ესეც როდესაც ვაფასებთ საფრთხეს ვაქცინის საფრთხეს იმიტომ ვაფასებთ რომ მეორე მხარეს ადგას ეს არ ვიცით უბრალოდ არ გვაქვს ამის ინფორმაცია და მაგიტომაც ეს მოქმედებს თქვენ წმენაზე ხა ისტორიას რაც შეეხება ისტორია. აი, როდის შეიძლება მე სულ მაინტერესებს ეს, როდის შეიქმნა ეს? სულ თავიდანაც მაგალითად ყვავილი არის ერთადერთი დაავადება, რომელიც
საფუძვლიანად დაამარცხა კაცობრიობამ ვაქცინის საშუალებით. დანარჩენი აბსოლუტური უმრავლესობა თითქმის აღმოფხვრილია, მაგრამ ბოლომდე დამარცხებული არის ყვავილის ინფექცია, ვთქვათ, ველურ გუნებაში აღარ გვხვდება, მაგრამ სანამ ეს აღმოიფხვრა ვაქცინების საშუალებით 500 მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა ამ დაავადებამ. თავიდანვე მოყოლებული ყოველთვის იყო ესე ინტუიციური წმენაზე და ერთეულ შემთხვევებზე რომ ხო თუმცა ეს ადამიანები კონკრეტულ ფაქტებს ხვდებიან პირობითად აი ორივე საკ კონკრეტული რაღაცნაირი ფაქტი მე მესმის რომ იქ არის ფაქტი მაგრამ სუბიექტური და დაუდასტურებელი ხო დაუდასტურებელი ფაქტი რომელიც მოქმედებს ჩვენს ემოციაზე არა ალბათ უნდობლობაც არის რაღაც მომენტი რა თქმა უნდა ყველაფერი სუბიექტური და უნდობლობა იმის გამო რომ აი რაღაცა კომპეტენტური შეიძლება ვერ შეგხვდეს ექიმი ვერ აგიხსნა სიტყვაზე თუნდაც ესე აი ესე ბოლომდე რაღაცა არის ფაქტები კიდე ნუ რო არ მოუყვეთ ბევრი და არ ვისაუბროთ ხო ანუ უნდობაც ცოტა ისეთი თემაა კი ეს იყო ფასიანი და უფასო ანუ ფასიანი იყო უფრო გამოდიოდა უხარისხო ეს ხარისხი არის და უფასო იყო შედარებით უფრო ეს არის სხვადასხვა ქვეყნის ინდური ფრანგული აი ესეთი რაღაცა ძალიან მოქმედებს მოდი ბევრი დენზე მოქმედებს გავრცელება რო არ თუცეს არ არის ეს ინფორმაცია ეს ეს უმეს მას ნამ არ არა არა ეგრე არის ო ფასიანი უფასო ვაქცინა ვთქვა და არ არსებობს უბრალოდ სახელმწიფო იხდის ამის ფულს და იქ ხარისხში განსხვავება არა ჩვენ ვართ ჯანმრთელობა გასაგებია უყურეთ მე და ჩვენ ესე ნამობე როგორ არის მე პერსონალს როგორ არის სწორი ინფორმაციას გასაგებია კი არასწორი უბრალოდ მაგას ისე ექიმმა თქვა ეს თქვა ინდულიგენცია არის იმიტომ რომ ჩვენს ექიმები ვართ მაგრამ რასაც საუბრობ ჩვენ ობიექტურ ფაქტებზე დაყრდნობით საუბრობ ხო მაგრამ აი პოლიკლინიკაში ბავშვი რომ იყავს ეხა ხო ვერ არქო იმიტომაც გეთანხმებით რომ ჩვენ სუბიექტურ განსაგებ ექნება კარგი ვაქცინა ფრანგული და არავის რა ინდური და ფრანგული ეხლაც არის კი მაგრამ ამას რო გეუბნება, რაღაცნაირად უფრო მესმის, კი, ეგ არის უბრალოდ აქ ხარისხზე არის, რეალურად შეხედოთ, ეხლა ობიექტურად რა ხდება. ჩვენად ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის წევრი ქვეყანა და ბუნებაში თუ კი არსებობს საერთოდ ცუდი ვაქცინა, მე ეგეთი არ გამიგია, ჩვენთან ქვეყანაში ფიზიკურად ვერ შემოვა ესეთი რაღაც. არსებობს რომ ვაქცინების კატეგორია, რომელსაც ყიდულობს სახელმწიფო, მაგრამ თქვენ თუ გეგნებათ კლინიკა, თქვენ შეგიძლიათ კომერციულად ადგეთ და იყიდოთ ისეთი ვაქცინა, რომელსაც აქვს სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციის პრეკვალიფიკაცია. თქვენ რომ კომერციულად იყიდით, ის კომერციულად გასაყიდი გაქვთ და რა თქმა უნდა, თქვენ კლინიკაში გააკეთეთ იმ ვაქცინას. მე ხარისხზე განსხვავებაზე. მე ხარ ეს უფრო ნაკლებად აინტერესებს ალბათ. მე მაინც მაინტერესებს როდის საიდან დაიწყო ზოგადად აი რაღაცა ვაქცინების თემის გაშავება. აა მე გავაკეთებ ცირე რემარკას ამ თემაზე უსმენდი დისკუსიას და ერთი ასეთი აზრი გამჩნდა რომ ძალიან ლოგიკურია რაც ხდება არ მარტო ჩვენ თავს ეს არ არის ხა ანტივაქსერები ქართველებს მოგონილი არ არის ეს დასავლეთის ქვეყნებში ამერიკაში ძალიან აქტუალური გახდა დიდი ფულის თემა, დიდი რესურსები იხარჯება ამ თემაზე და დიდი, ასე ვთქვათ, ფინანსურ სარგებელს ნახულობს მავანი ამ თემით. სხვაგვარად ჯანმრთელობის ხარჯზე, სამწუხაროდ. არსებობენ ასეთი ადამიანები, რა თქმა უნდა, არ ვიცით რა თქმა უნდა. ზოგადად დეзинფორმაცია ხეირობს იქ, სადაც ინფორმაციის ნაკლებობა არა, ძალიან ლოგიკურია. საქართველოში აგერ აქ ვილაპარაკეთ მაგალითებზე, რომ თვითონ მედიცინის მეცნიერების წარმომადგენლებიც კი მიდიოდნენ და მიდიან დღემდე მეცნიერების საწინააღმდეგო. თვითონ ჩვენი სფეროს უმაღლესი წარმომადგენლებიც, ჯანდაცვის მინისტრიც კი შემჩნეულია ანტივაქსერულ რიტორიკაში. არ ვამბობ, არ ვამტკიცებ ხელაღებით, რომ ანტივაქსერია, მაგრამ რიტორიკაში მისი განცხადება გრიპის ვაქცინების საწინააღმდეგო მახსოვს ძალიან გაუხარაგული საქართველოს ჰომეოპათიურ და რაღაცა საეჭო საზოგადოებებს რა. და ასეთ სიტუაციებში, რა თქმა უნდა, ეს არის ნოყიერი ნიადაგი დეзинფორმაციის გაფურჩხნისთვის და გახარებისთვის. და ამიტომ რაც ხდება არის ლოგიკური. რა უნდა დაუპირისპიროთ ამას? უნდა დაუპირისპიროთ ამას ცალსახად მეტი ინფორმაცია, როდესაც ვართ მართლები და როდესაც არავისთან აფერ სადაო არა გვაქვს. მედიცინის წარმომადგენლები არ არიან ქურუმები, რომ რაღაც რელიგიასავით არცელონ, ხო? რაღაცა ვაქცინების სიკარგეზე რაღაცა ისინი იმღერონ და რაღაცები გააკეთონ, ხო? ინფორმაცია ფაქტი ჯიუტად მშვიდად და აუღელვებლად გამეორება ფაქტების ადამიანებისთვის და ვინც საჭიროა მოისმენს, ვინც მოისმენს, ძალადობით არ ხდება არაფერი და არც მოხდება მაგალითად. აი რაღაცას დავამატებ, და მეუბნება რომ დროშივე შევიდეთ. აი გრიპის ვაქცინაზე ზუსტად ჩვენ ლაბორატორიაში, ლუგარის ლაბორატორიაში არის გრიპის არაჩვეულებრივი ლაბორატორია, სადაც ხდება ყოველწლიურად შტამის შეცვლა, იმ შტამის, რომელიც ცირკულირებს იმ წელს საქართველოში. და აი ეს შტამი ზუსტად აღწერილობით, გენეტიკური აღწერილობით იგზავნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაში და რა თქმა უნდა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ითვალისწინებს ამას, ითვალისწინებს მთელი მსოფლიოდან შესულ შტამებს და შემდეგ წელს სწორედ ის ვაქცინა შემოდის საქართველოში და ანუ ის რომელიც წინა წელს ტრიალებდა გრიპის ვირუსის აქრო ხშირად იცვლება ხოლმე, მაგრამ ძალიან დიდი შანსია რომ თქვენ თქვენი შვილი დაიცვათ ამისგან, ძალიან დიდი 70% და მეტი. ასე რომ
Historisch ist Drogox Mokle. Ich habe das Gefühl, dass ich das Gefühl habe, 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 dass